წრაწიდივი იწყება. ჰაი! გამარჯობა! ბავშვებო, დღეს გვექნება მოკლედ მაგიური საღამო. ანასტასიამ და ალექსანდრემ ისწავლეს რაღაცა ჯადოსნური სიტყვები და მიმტკიცებენ, რომ ამ სიტყვებითო სხვადასხვა ნივთებს გავაჩენთო. ნახე, გეტყვით. ტყლაწი, ტყლაწი, ტყლაწ. ეს რა არის? სკოჩი არის ბავშვებო? სკოჩისთვის ისწავლეთ ეს სიტყვები? არა! არა! ტყლაწებისთვის. ხო. კაი, მაშინ ეხა გადააგდეთ ეს სკოჩი. მე გადავაგდე. და აბა თავიდან კიდე შემდეგი. ტყლაწი, ტყლაწი, ტყლაწ. ვაუ, მინი, რა გავაცილე? არ მოგეწონათ ესე? არა. კარგი, აბა შემდეგი. ტყლაწი, ტყლაწი, ტყლაწ. ვაუ! რა არის ეს? ეს რა არის? ეს არის M&M's-ის ტყლარწი. M&M's-ის ტყლარწი. M&M's-ის ტყლარწი ხო გქონდა ადრე? მოდი ეხა ეგეც გადავაგდოთ, არ გვინდა ეგ. ლაქი. ლაქი. აბა კიდე ერთხელ, შემდეგი ვნახოთ რა გაჩნდება. ტყლაწიკუს, ტყლაწიკუს, ტყლაწ. ვაუ, ეს რა არის? ვა, ეს რაღაცა მაგარი გააჩინეთ, ხო იცით თქვენ, რა არის ეს? M&M's-ი. M&M's-ი? ვა, უკვე ამის ნახვა შეიძლება. შიგნით შეიძლება რაღაცეებიც ხო არ გააჩინეთ თქვენ? აბა გოგსნათ, მოდი. So. ვა, რა მაგარია! M&M's-ში სიურპრიზი M&M's-ი ყლორტები ამოვიდა. აი. ეს ო, კიდე რაღაცა. ვაუ! რა მაგარია! ვა, ეს მაგარი რაღაცა გააჩინეთ, ე. თან ტყლარწები იყო შიგნით, თან ამდენი M&M's-ი. რამდენი თქვენ რა მაგრები ყოფილხართ? აბა გავხსნათ მაშინ თან ტყლარწები. მე გავხსნი ერთი ტყლარწი. ვაუ, ნახე! ო, რა მაგარია? ო, რა მაგარია, ალექსანდრე ნიჟარაძე. ვითომ მე რა არის? მოდი ვკავოთ M&M's-ები. ვა, რა არის ეგ ალექსანდრე, რომელი ტყლარწი ამოვიდა? ეს აფროსმენ და რა არის ეს, რა ფერია? ვარდისფერი. ეს ფინკ. რამდენი M&M's-ია, რამდენი M&M's-ია? ეს არის ფინკ. ეს არის yellow. გემრიელია ალექსანდრე? ტასო, შენ გასინჯე. გავხსნი. ვაუ. ნახე რა მაგარი ტყლარწია. ეხლა ბავშვებო ხორცი გამომივიდა. არა, ეს გამომივიდა, რა ქვია? სოსისი. ესეთი სოსისი გამომივიდა. მე ესეთი ორი ძეხვი გამომივიდა, ერთი ყორი, ერთი ძეხვი. ნახე ბავშვებო რა ღელაზე იწელება. ვაუ! ასე ვკრიფოთ M&M's-ები. ასე გვიწამონ. ხო. ჩვენ ხომ მუთელები ვართ. ხო. ესენი ვითომ ფულები იყვნენ. ამდენი ფულები გვაქვს. ხო. აქ რაღაცა გიმრელი დევს. ერთადაც. ეხა რაღაცა ყველა ჩვენ ხო გვინდა ქულები ეხლა. ეს ქულები მოდი კასაში ავავსოთ ეს და მოდი ეს შვები. სად წავიდა ეს ქულები? სად წავიდა ეს ქულები? არა, ტყლარწები ჩემ M&M's-ები. არა, მე აილევა. აი. მე ასე ვაკეთებ. მე მეგარე. ავწყვეტ კარგად. მოდი ჩავდოთ ეხლა. ხო, ტყლარწები ჩავდოთ. ესე რა მაგარია გამოდის. საერთოდ არ აილევო. აა აილია. რა აილია? რა მაინც დავიბათ ხელებს. ხო იცი ეს რა ტვირი ხელების დაბანაა? ხო. მაგიტომ გვაქვს ესეთი M&M's. შორია. რა უაუ, ნახე რამდენი M&M's-ები მაქვს. ნახე რა შორია ეს რა არის? ვაუ. უკვე მე რაღაცა გიმრიელი გამომდის. რაღაცა მგონია მე უფრო კარგი გამომივა. ეს. ვითომ სარწმელს გამივადებ. ხო. სიმძრია. სიმძრე არის. ასა, ნახე რამდენია. დავიწყეთ. ვონა! დაო! არა, უფრო მაინც კარგით, მომისმინეთ ეხლა. მოდი ეხლა თქვენ, რაც ეს ყველაფერი აურიეთ, ეხლა ისევ თქვენი ჯადოსნური სიტყვებით ავდგეთ და ერთი ხელის მოსმით დავალაგოთ. აბა! ტყლარწი გუს, ტყლარწი გუს, ტყლარწ! აი დავასუფთავეთ! ო, კარგი ბავშვები ხართ, ძალიან კარგი ბავშვები. მოდით ეხლა კიდე დავამთავროთ დღევანდელი ჩვენი გადაცემა და დავემშვიდობოთ ბავშვებს. Thank you. ნახვამდის. კარგად ბრძანდებოდეთ..